კლინიკაში უნდა იმშობიაროთ, იმიტომ რომ ეს არის პირველ რიგში უსაფრთხო დედობის გარანტია. ეს არის ძალიან აი თბილი, ერთი ოჯახის სტილით მომუშავე კოლექტივი, სადაც თქვენც იგრძნობთ თქვენ თავს ძალიან თბილ მყუდრო გარემოში, როგორც საკუთარ ოჯახში. იმედის კლინიკა არის ერთი დიდი კლასტერი. მე წარმოიდგინეთ ეს პატრონაჟი ქალის დაოსრულებიდან, სულ მთელი ორსულობა, პლუს მშობიარობა, პლუს ლოგინობა. მაგას მივუმატეთ ახალშობილის მოვლა და ბავშვის მოვლა და პატრონაჟი, სანამ იგი გახდება, მიაღწევს სულ ძლოვანობას. აი ეს ყველაფერი არის იმედის კლინიკაში თავმოყრილი. და კიდევ ვიმეორებ, სხვადასხვა კლინიკების ძებნა ამ შემთხვევაში ნამდვილად არ ჭირდებათ. იმედის კლინიკა არის მე ვთვლი ყველაზე წარმატებული კლინიკა თბილისში.